Radio Maestros Eterşia Gadecema Radioaktivuri Zona Tamar Glonttan ertad. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. ვსაუბრობთ გაზპრომის თემაზე. გაზპრომიდან საქართველოსთვის გაზის მიწოდების საკითხის გააქტიურებაზე არაერთი სტატია გამოქვეყნდა აზერბაიჯანის მედიაში. გაზპრომი და სოკარი გაზის ომს იწყებენ საქართველოსთვის. ამ სათაურით გამოაქვეყნა სტატია გამოცემან ჰაკინას. გამოცემა იუწყება, რომ აზერბაიჯანული სოკარი საქართველოს გაზის ბაზრის 90%-ს იკავებს და საქართველოს მთავრობამ როგორც ჩანს გადაწყვიტა დაასრულოს ამ ბაზარზე აზერბაიჯანული მონოპოლია. თემასთან დაკავშირებით რადიო მაესტროს შეკითხვებს ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი დავით მირცხულავა უპასუხებს. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. გამარჯობათ. ბატონო დავით, როგორია თქვენი პოზიცია? შეიცავს თუ არა საქართველოსთვის საფრთხეებს რუსულ გაზპრომთან მოლაპარაკებები და თქვენი აზრით, საუბარი არის თუ არა გაზის იმ მოცულობაზე, რომელიც რუსულ გაზზე დამოკიდებულს გახდის ქვეყანას და საფრთხეს შეუქმნის მას? პირველში მე მგონი უნდა დავიწყოთ იმით, რომ დღეს ტექნიკურად აზერბაიჯანიდან არ არის საშუალება მიღების იმ სრული მოცულობის, რომელიც საქართველოს ამ ზამთრის წვერებში და პიკურულ მოხმარების დროს ეყოფა. აღიარა გამომდინარე, რომ ალტერნატივას აუცილებლად მოსაძებნი იყო დღეს სხვა ალტერნატივა ნამდვილად არ არსებობს. ჩვენ ისედაც ვიღებდით ყოველთვის საქართველო რუსული გაზს და ეს იყო დაახლოებით 20-10% იმ მოცულობისა, რომელიც მიემართებოდა სომხეთის მიმართულებით. და ეს იყო დაახლოებით 200 მილიონი. მეტიც გაცილებით მეტ გასაც ვიღებდით. ეს იყო შედარებით არასანქცირებული აღებაც, მაგრამ შემდეგ ურთიერთანგარიშორებით ხდებოდა მისი გაქვით. ასე რომ ეს მილსადენი, რომელიც ჩრდილოეთიდან სამხრეთ სომხეთისკენ მიემართება, გარკვეული გასაცავის როლს ასრულებდა სწორედ პიკურ საათებში მოხმარების პერიოდში. და რა მინდა გითხრათ, რომ ეს 200 მილიონი დაახლოებით იმ პერიოდში 10% იყო, 10-12% იყო, 200 მილიონზე ცოტა მეტიც იყო ხშირად, და ეს იყო 10-12%. დღეს საუბარი იყო, რამდენიცაც ჩვენთვის ცნობილია, რომ 20-22%-ზეა საუბარი, რომ მოხდეს აი ამ რაოდენობის ბუნებრივი გაზის დამატება. ამ ეს რაოდენობაზე მეტი საუბარი მე მგონი, სხვა ციფრი მე არ გამიგია და მე არ ვიცი. აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ ეს ის რაოდენობა არ არის, რომ რამემ შეიძლება ამან დიდი საფრთხე შეუქმნას სხვა საქართველოსი ენერგოუსაფრთხოებას. მეტიც, ენერგოუსაფრთხოების განმარტებით ბუნებრივი გაზი, რომელიც სოკარიდან მოემართება და სოკარიდან იღებს საქართველო, ის მთლიანად პარავს საქართველოს მოსახლეობის მოთხოვნილებას და ასევე ქართული ენერგეტიკის მოთხოვნილებას. ლაპარაკი იყო სწორედ კომერციულ სექტორის გარკვეული სეგმენტის დაკავებას. დღეს ამაზე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა გააკეთა ძალიან რა ვიცი, მარცხული და სწორი განმარტება, რომ არ არის მოცულობისა ლაპარაკი და ის განმარტებები, რაც საქართველოს მთავრობამ გააკეთა ბოლო დღეების განმავლობაში სავსებით მისაღებია მისთვის და კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ამერიკის შეერთებული შტატებმა ზუსტად იცის რა მდგომარეობა დღეს, როგორც ჩვენთან გაზის სექტორში, ასევე აზერბაიჯანში. დღესდღეობით მონოპოლიას ინარჩუნებს სოკარი ქართულ ბაზარზე. თქვენი აზრით, რა გავლენას მოახდენს საქართველოსა და გაზპრომის მოლაპარაკებები სოკართან და აზერბაიჯანის მხარესთან ურთიერთობებზე? შემიძლია გითხრათ, რომ სოკარში ნამდვილად უჭიროს მონოპოლიური მდგომარეობა და ასევე აბსოლუტურად დასალაგებელია ამ დარგში, სწორედ გაზის სექტორში სიტუაცია, იმიტომ რომ შესაძლებელია ისეთი რეგლამენტები და რომელიც საშუალებას მიცემს, რომ მონოპოლისტმა ეს იქნება სოკარი თუ ნებისმიერ სხვა მონოპოლისტმა, რომელიც გაზის სექტორში იმუშავებს, არისარგებლოს სწორედ მისი მონოპოლიური მდგომარეობით. და აი ეს არის აუცილებლად გასაკეთებელი. მე ამ აუზაურის შემდეგ, რომელიც მართლაც ზედმეტი იყო და დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც დაადასტურა, რომ თვილა ეს ამბავი ატეხილი და აქ შეიძლება ზოგ ჯგუფმა გაუთვითნობიერება, ზოგ ჯგუფმა საერთოდ სხვა ინტერესების გამო იყო ეს აუზაური ატეხილი, მაგრამ შეიძლება ის შედეგი მივიღოთ, რომ რა შეიძლება სწრაფად დაიწყოთ ამ დარგის დალაგება. მე რაოდენ ვიტყვია, რომ აუცილებელია ენერგეტიკის სამინისტროს 2007 წლის 79 ბრძანების მინისტრის 79 ბრძანების სასწრაფოდ გაუქმება, რომელიც მიღებული იყო
აი და უბრალოდ გეტყვით რომ დერეგულაციას ახსენდა გაზის მიწოდების. ამ შემთხვევაში როცა იმ პერიოდშიაც როცა მონოპოლისტი იყო გაზის სექტორში მომწოდებელი ერთადერთი და დერეგულაციას ახსენ და თითქოს პრეამბულაში ეწერა რომ თითქოს კონკურენციის განვითარებას ეს აბსოლუტურად უაზრობა იყო რომ არავითარ კონკურენციის განვითარებას ამან მისცა საშუალება რომ მაქსიმალურად ქაოსი დაწყებულიყო სწორედ გაზის მიწოდების სფეროში. ბატონ დავით, რამდენიმე დღის წინ ენერგეტიკის მინისტრმა განმარტა, რომ რუსეთის საქართველოს სომხეთისგან გადარებული გაზის 10%-ის ნაცვლად ფულად ანაზღაურების დაწესებას სთხოვს. ექსპერტები აცხადებენ, რომ მიღებული თანხით საქართველო ვერ შეძლებს იმ რაოდენობის გაზის ყიდვას, რასაც ამ 10%-ით იღებდა. როგორია თქვენი პოზიცია საკითხთან დაკავშირებით? აქვს თუ არა საქართველოს? მე თავის დროზე გაზპრომის მოლაპარაკებებში ვიყავი, რომელმაც მიაღწია იმას, რომ ჩვენ ეს 10%-ი დავიტოვებთ და კონდეს მოცულობები. ეს ხდებოდა 2000 წელში, მაგრამ მუდმივად გაზპრომი ითხოვდა, რომ გადასულიყავით იმ მოდელზე, რომელიც ფულადანაზღაურებას გულისხმობდა სწორედ გატარების ტარიფი, ეგრეთ წოდებული ტრანსპორტირების ტარიფის დაწესებას, რომელიც მართლაც თემსოფლიოში ესეთი ტარიფია და 100 კილომეტრზე გარკვეულ რიცხვს 1000 კუბურმეტრის გატარებისთვის გარკვეულ რიცხვს ასახელებდა. დაველოდოთ ბატონო ჩემო, თუ რა რიცხვზე იქნება შეთანხმება მიღწეული, იმიტომ რომ ჩვენი განსადენი არ არის კლიენტი გასაგებია, ესე იგი თავისი გამტარმანობის ძალიან 20%-ს ვერ მუშაობს და ამავდროულად საკმაოდ რთულობის ძალიან დიდი ინვესტიციები იყო ჩადებული თავის დროზე რეაბილიტაციის გამო და ასევე სხვა ისეთი ბეზორაკის გამო. ეს ყველაფერი ასახული უნდა იყოს ამ ტარიფში. ვერ გეტყვით რომ სრულ კომპენსაციას მოახდენთ, მაგრამ უნდა ვეცადოთ და მოლაპარაკეთ ჯგუფის ეფექტურობაზეა და რომ რამ შეიძლება უკეთესი სიტუაცია და პოზიცია მიიღოთ ქართული მხარისთვის. მინდა გკითხოთ, აქვს თუ არა საქართველოს აი ამ გადაწყვეტილებაზე ტრანსპორტის ტარიფთან დაკავშირებით გკითხულობ, რაიმე ბერგედი, რაც შესაძლოა ხელისუფლებამ გამოიყენოს ზემოქმედებისთვის გადაწყვეტილებაზე. ან რა უპირატესობა აქვს რუსეთს? შესაძლოა თუ არა სომხეთის მოსამარაგებლად რუსულმა მხარემ სხვა მარშრუტი აირჩიოს იმის გათვალისწინებით, თუ ის საქართველოდან ვერ მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას? აბსოლუტურად სწორად ზანით, რომ დღეს გაცილებით სხვა სიტუაცია შექმნილი რეალობაა, სხვა სომხეთს გაუჩნდა და უფრო სწორად რუსეთს და გაზპრომს გაუჩნდა საშუალება სხვა მხრივ მიაწოდოს. ეს არის მოლაპარაკები იყო რუსეთის პარტნიორ ირანთან, მოგესწრებათ ის რუსეთი და ირანი სტრატეგიული პარტნიორები არიან, რომ რუსეთი აზერბაიჯანის გავლით მიაწოდებს 10 მილიარდ მეტკუბ გაზ ჩრდილოეთს, ირანის ჩრდილოეთს და სწორედ იქიდან მოხდებოდა სომხეთისთვის გაზის მიწოდება. ვერ გეტყვით რომ ამ ეტაპზე შესაძლებელი იყოს რომ სრულად მიაწოდონ ამ მილსადენს, მაგრამ გარკვეული მოცულობა, გარკვეული ინვესტიციების დახარჯვის მერე შესაძლებელია ის 1 მილიარდამდე გაიზარდოს, რაც 50%-ია. ამ შემთხვევაში საქართველოს არე საკმაოდ აგებს, მაგრამ გარკვეული ინვესტიციების ჩადევის მერე შესაძლებელია რომ სრულად მოახერხოს თქვათ ირანიდან სომხეთის დაკმაყოფილება. აი ეს რეალობა არსებობდა, რაც განარჩევდა და გამოარჩევდა ამ მდგომარეობას, იმ მდგომარეობის რომელიც ფაქტ წინა წლებში და არსებობდა თქვათ იგივე გასპრომთან მოლაპარაკებების დროს. აი ირანზე საუბრობდით თქვენ და ღიად საუბრობდა კახა კალაძეც ირანის ალტერნატივაზე. თქვენი აზრით არის თუ არა რეალური? ეს არ არის, არა, ეს ნამდვილად არ არის ირანის ალტერნატივა, განსაკუთრებით ჩვენ ირანიდან მიიღოთ ბუნებრივი გაზი. ეს ალტერნატივა დღეს ძალიან თეორიულად შეიძლება. მეც მოგახსენებთ, ახლა ძალიან ბევრს საუბრობენ აზერბაიჯანის შესაძლებლობაზე, მაგრამ ბუნებრივია რჩება და დარჩება და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ აზერბაიჯანი ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორად დარჩეს. მე მეორე საკითხია, რომ ჩვენ გაზის სექტორში გვჭირდება ახალი რეგლამენტები, ლიბერალური ბაზრისკენ წასვლა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს შევინარჩუნოთ თქვა პროპორცია, რომ დომინანტი ჩვენ ბაზარზე იყოს აი ეს მომწოდებელი, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია დიდ პროექტებში. მაგრამ არის ერთი ერთი კითხვა შეიძლება დაისვას, არის თუ არა დღევანდელ დღეს ის მოცულობები აზერბაიჯანში, რომელიც თავისუფალ დაკმაყოფილებს თქვა იმ მოთხოვნებს, იმ საექსპორტო მოთხოვნებს, რომელიც ამ ქვეყანას აქვს. საწუხაროდ აქ თუ ჩვენ მონაცემებს გადახვედათ, ჩარშანდელი სწორედ სოკარის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც მოპოვებაზე, ტრანსპორტირებაზე აგებს პასუხს, მისი ინტერვიუ დასავლეთის ერთ-ერთ ენერგეტიკული გამოცემისთვის ამბობს შემდეგს, რომ სასაქონლო გაზის მოცულობა არის 18.9 მილიარდი მეტკუბი.
თუ გავითვალისწინებთ, რომ შიდა მოხმარება 10 მილიარდი მეტყუბია აზერბაიჯანში, კონსორციუმის ვალდებულება 6.6 მილიარდი და საქართველოს მთლიან მოხმარებას 2.5 მილიარდს და მარტივი დაანგარიშებით ამ შეკრებით მიხვდებით და თუ არ დაუმატებთ, რომელიც აუცილებელია, რომ ამ შეკრებაში იყოს ერთ-ერთი მონაწილე და მდგენელი, ეს არის დანაკარგები აზერბაიჯანის ბუნებრივი გაზის სისტემაში, რომელიც საკმაოდ მაღალია, აშკარად ჩანს, რომ მას გარკვეული პრობლემები აქვს. სწორედ ამიტომ არის, რომ ინტენსიური მოლაპარაკება და უკვე პარტნიორული ურთიერთობა დაამყარა სოკარმა გაზპრომთან და ფაქტიურად მოეწერა ხელი 2 მილიარდი მეტკუბის მოცულობის გაზის შეძენაზე, რომელიც ჩაიჭირხნება აზერბაიჯანის გასაცავებში. ბატონ დავით, არსებული მოცემულობით რა დადებითი შედეგის მიღწევა შეიძლება საქართველოსთვის, ანუ რა იქნება ყველაზე დადებითი შედეგი და როგორი იქნება სურათი ყველაზე ნეგატიურ შემთხვევაში? დადებითი შედეგი კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ მე მიმაჩნია, რომ დღეს არის ის მომენტი, როცა თავისუფალი ბაზრის რაღაც ანალოგი შეიძლება შეიქმნას, ჩვენ შეიძლება თქვა ნორმატიული ბაზა გავანვითაროთ და განვაახლოთ, უბრალოდ შევქმნათ ახალი ნორმატიული ბაზა, წავიდეთ თქვა ევროპული გამოცდილების გამოყენებით და დადებითი შესაძლებელი ერთი იყოს, რომ კონკურენციამ შეიძლება კომერციული ბაზის სექტორზე ფასები დაწიოს. იმიტომ რომ განცხადებული ხარ, რამდენად ეს რეალურად იქნება განცხადებული, შეიძლება მოგახსენოთ, რომ განცხადებულია სადღაც $200 ფარგლებში 1000 მეტკუბზე. თუ ჩვენ გაზის მომხმარებელს კომერციულს ნახავთ, ისინი გაცილებით ძვირს იხდიან დღესდღეობით. ამან შეიძლება გარკვეული ხიბლი აგზნობიოს კომერციულ მომხმარებელს, რომ ფასის დაწევაც მოხდეს. მოგესწრება, თუ თქვენ ევროპულ ბაზრებზე გადახედავთ ბუნებრივი გაზის ღირებულებას, ისინი კორელაციაშია ნავთობის ფასთან და ნავთობის ფასის ძალიან დაწევამ გამოიწვია ბუნებრივი გაზის ფასების დავა. როდესაც გაზპრომმა $212 შესთავაზა უკრაინას, უკრაინის პრემიერ-მინისტრი იაცინკოა განაცხადა, რომ უარს ამბობდა, იმიტომ რომ ევროპაში უფრო იაფფხიზულობდა გაზი. ამიტომ ეს მომენტი შესაძლებელია წაადგეს გარკვეულ ნაცვლს. კიდევ ერთხელ ეს არის მცირე სეგმენტი კომერციული სამწუხარო, ჩვენთან კომერციული მომხმარებელი დიდი არ არის, რაც ძალიან სამწუხაროა ეს ჩვენი მრეწველობის და აი ამ კომერციული სექტორის განვითარებაზე მეტყველებს, მაგრამ ამ სექტორში არ შესაძლებელია ფასებმა იყოს მოხდეს ფასების დაბლა დაწევა და რაც მიმაჩნია, რომ შეამცირებს ამ კომერციულ სტრუქტურებში შექმნილი პროდუქციის თვითღირებულებას და ეს ნამდვილად ბიზნესის განვითარებას ნამდვილად კარგად წააგებს. და როგორი შეიძლება იყოს ყველაზე ნეგატიური შედეგი, რომელიც შეიძლება ამ მოლაპარაკებების შედეგად დადგეს? მე არ ვამბობ ახლა გასპრომის მოლაპარაკება, გასპრომთან მოლაპარაკება ჯგუფი, რომელიც იქნება გასპრომთან მოლაპარაკებაზე, ის მართლაც უნდა ეცადოს, რომ მაქსიმალურად შესაძლოა უკეთესი შედეგი მიიღოს ამ მოლაპარაკებიდან და მათ ეფექტურობაზე ძალიან ბევრია დამყარებული. რა შეიძლება, რომ ის ამ სეგმენტში მართლაც იქნება გარკვეული რაოდენობის რუსული გაზი წარმოქმნილი და ის ვამბობ, რომ იმ პროცენტში, რომელიც ენერგოსაცხოვრებლად ნამდვილად არ ქრის პრობლემას, ამ შემთხვევაში გაზის სექტორის თანამედროვე რელსებზე გადაყვანა გნებოდა, თანამედროვე ნორმატიული ბაზის შექმნა, ბაზრის აიმ ხმადაღებული 2007 წლის ძანების გაუქმება შესაძლებელია და რეგულატორის შემოყვანა აი მაქ სფეროში შესაძლებელია, ამან მნიშვნელოვნად გაიაფოს გაზი კომერციული სექტორის, რაც დადებითი მოვლენა იქნება. და თქვენი აზრით, იქნება თუ არა ენერგეტიკის სამინისტროს წარუმატებლობა იმ შემთხვევაში, თუ გაზპრომთან მოლაპარაკებებით მიიღებს შედეგს, რომ საქართველო გატარების ტრანსპორტირების ტარიფად მიიღებს საფასურს, ანუ თანხით და არა ნატურით? მე თავიდანაც გითხარით, რომ სიტუაცია შექმნილი დღეს, რომ ნებისმიერი თანხის ტარიფის დაწესების შემთხვევაში ეს არ შეიძლება, ვერ შეედარება თავისი მომგებიანით ნატურით გადახდას. მაგრამ დაველოდოთ, თუ რა ტარიფზე შეთანხმებიან, იმის მიხედვით, რომ თუ რამდენად ნაკლები იქნება ქვეყნის შემოსავალი სწორედ ამ ტარიფზე მიღებული, რომ ზუსტად განსაზღვროს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ბუნებრივია ეს არ იქნება ისეთივე მომგებიანი, როგორც ნატურით დატოვება ბუნებრივი გაზი. გასაგებია. მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი დავით მირცულავა. ამით გადაცემა რადიოაქტიური ზონა დღეს დასრულებულია. ჩვენ პირდაპირ ეთერში ხვალ ზუსტად 18 საათზე დავბრუნდებით. ნახვამდის.
Радио Маэстрос ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა. თამარ გლონტთან ერთად.